აღდგება თუ არა ხვალიდან თბილისის ქუჩებში ყვითელი მიკროავტობუსების მოძრაობა კვლავ გაურკვეველია. მძღოლებს ერთიანი პოზიცია არ აქვთ. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურთან დაგეგმილი აქცია კი დღეს არ შედგა. დიღომში მიკროავტობუსების პარკში შეკრებილებთან კი დღეს მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი მივიდა. აკაკი ჯოხაძესთან საინიციატივო ჯგუფის წევრებმა ის 6 პუნქტიანი მოთხოვნები შეათანხმეს, რომელიც სატრანსპორტო კომპანიამ შეიმუშავა. ამ მოთხოვნებს ეთანხმები ამ მძღოლების, თუმცა არსებობს ცალკეული პრეტენზიები. გავლენ თუ არა მძღოლები ხვალიდან სამუშაოდ, საბოლოოდ დღეს უნდა გადაწყდეს. მძღოლებისგან შემდგარი საინიციატივო ჯგუფი ოთხივე ავტოპარკის პოზიციას შეათანხმებს და საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს. რაღაც ბევრი საკითხები, რომ დაგროვილი აქვს ძღოლებს სხვადასხვა იმისათვის, რომ მათ ნორმალურ გარემოში გააგრძელოს მუშაობა. ასევე ერთი საკითხი არის იგივე, ვთქვათ, რაც ეხება კონკრეტულად ტრანსპორტის სამსახურს, ამასთან შეკვეთებს. ამასთან დაკავშირებით ჩვენს მიერ იქნა გაცემული გაპირება, რომ აუცილებლად მოხდება ამ საკითხთა შეთანხმება მძღოლებთან, ისე რომ არ დაზარალდეს, რა თქმა უნდა, თბილისის მოსახლეობა და ჩვენ მთელი თებერვლისთვის განმავლობაში შევაჯერებთ ყველა საკითხს ინდივიდუალურად მარშრუტების მიხედვით ყველა მძღოლებთან და ეს საკითხიც იქნება ასევე გადაწყვეტილი. ქალაქის თანატრანსპორტო სამსახურის წარმომადგენლებმა თქვა, რომ ეს პრობლემები მათი მხრიდან ფაქტიკულად გადაწყვეტილია. ჩვენი მხრიდან, ჩვენ საკითხებზე რაც დააყენეს, შეთანხმებული ვართ რა. კიდე ერთხელ ხაზს უსვევ, 6 პუნქტი ჩამოიწერა, შევთანხმდით, ხელი მოვაწერეთ, ხელი ჩამოართით ერთმანეთს. დანარჩენ დეტალებზე ხო გეუბნებით, ეგ მე როგორც ვატყობ უბრალოდ კომუნიკაციის პრობლემა, იმიტომ რომ არ იციან მძღოლებმა და ისეთ რაღაცას კითხულობენ, რომელიც პრაქტიკულად გადაწყვეტილი და შეთანხმებულია და რო გებულობენ, მე ეთანხმებიან. ყვალე გასვლას ვაპირებთ. და ეს 6 პუნქტი ნორმალურია შემოთავაზებო კი. რაც მთავარი იყო ჩვენ რასაც ვითხოვდით გეგმების დაკლებას, ეს არ იყო გათვალისწინებული და არ არის დაკმაყოფილებული. ეს უბრალოდ შემოგთავაზეს 7 დღე, საცდელივა და 4 დღე, მაგრამ იმის მერე რა იქნება და როგორ, ამაზე კონკრეტული პასუხი არ არის. ეს იყო უბრალოდ ალბათ მე მგონი არის თვალის ახვევა თუ რა ვიცი, ან დროის გაწევის მიზნით თუ აკეთებენ, არ ვიცი.